Ოჯახში ძალადობას გახლავთ ის თემა, რომელზეც გადაცემის ავნაწილში ვისაუბრებთ მაკა კოჭლამაზაშვილის სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. ჩვენ დღევანდელი ინტერვიუს თემა ოჯახში ძალადობის ფორმები, ეს არის სხილული და უხილავი სახეები, შედეგები და რისკები. როგორც წესი ოჯახში ძალადობას ძირითადად განვიხილავთ ხოლმე მეუღლეებს შორის ძალადობა, თუმცა გვავიწყდება, რომ კიდევ ერთი ძალადობის ფორმა ეს არის, როდესაც მშობელი ძალადობს ბავშვზე. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით მოვიწვიეთ დღეს ჩვენ სტუმრად ფსიქოლოგი ელზა პანკრატოვა. მოგესალმებით, ქალბატონო ელზა. პირველ რიგში ვახსენეთ სტატისტიკა და რომ გითხრათ, რამდენად ხშირია ფაქტები, როდესაც ოჯახში ძალადობა ხდება და ამ ძალადობის ერთი მხარე არის მშობელი, ხოლო მსხვერპლი არის ბავშვი. მოგესალმებით მაკა, მადლობა თემის დაინტერესებისთვის. როდესაც ოჯახში ხდება ძალადობა, ნებისმიერ ძალადობა, ბავშვი ყოველთვის პირდაპირ თუ არა ირიბი ძალადობის მსხვერპლი არის. ნელ-ნელა რაღაცნაირად სწავლობთ ძალადობის იდენტიფიცირებას, იმიტომ რომ მხოლოდ ფიზიკური ძალადობა მოიაზრება ხოლმე, რატომღაც ის აქტიურ ძალადობა. თუმცა მოგვიხსენებათ, რომ არის სხვადასხვა ფორმები ძალადობის, ძალიან რთული ამოცნობია ფსიქოლოგიური ძალადობის ფორმები, რომელიც შესაძლოა მშობელმა თავისგან დამოუკიდებლად გაუცნობიერებლად განახორციელოს ბავშვზე და ზემზრუნველობაც მოიაზრება ძალადობაში. ანუ როდესაც ჩვენ ბავშვს არ ვაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ თვითონ საკუთარი ინიციატივით თუნდაც აირჩიოს საკუთარი ტანსაცმელი, შეჭამოს ის, რაც უნდა, ითამაშოს ის, რაც უნდა და მშობლები თვლით ხოლმე ხშირად, რომ ჩვენ უფრო მეტი ვიცით ბავშვის კეთილდღეობისთვის რა არის საჭირო, ბუნებრივია, მეტი გამოცდილება გვაქვს და მეტი ვიცით, მაგრამ რაღაცნაირად უნდა შევათანხმოთ ბავშვთან ყველაფერი, რასაც მისთვის ვაკეთებთ. ძალიან კარგად მესმის ხოლმე ეს ჩივილი, როდესაც მშობლები რაღაცნაირად ამბობენ, რომ ამ ფსიქოლოგებმა ყველაფერი იციათ და ვიტყვით, თვითონ როგორ აკეთებენ იმას, რასაც ჩვენ გვეუბნებიან. ჩვენ შეიძლება გვიჭირს რაღაცა რაღაცების საკითხების მორგება ყველაფერთან, მაგრამ ფსიქოლოგებმა უბრალოდ ცოტა მეტი ვიცით, რა შეიძლება რომ ამ შემთხვევაში გაგეცდეს. ძალიან კარგად მესმის მშობლების იმ შემთხვევაშიც, როდესაც ძალიან დაკავებული არიან, ძალიან აჩქარებული რიტმი აქვთ ცხოვრების სამსახურიდან გამომდინარე, თუნდაც მაგრამ და ეს გარკვეულ დროს მოითხოვს, როდესაც ბავშვს უნდა შევთავაზოთ დავუშვათ მინიმუმ 2-3 ტანსაცმელი მაინც დავუდოთ და მივეხმაროთ ფრთხილად იმაში, რომ მას გაუშვეს განცდა, რომ თვითონ აირჩია ეს. და ეს ჩვევაში უყალიბდება შემდეგ. ეს არა მხოლოდ იმისთვის, რომ ტანსაცმელი აერჩია, ეს მის დამოუკიდებლობის, შემდგომი დამოუკიდებლობის ხარისხს ზრდის. ეს მის თვითრწმენას ზრდის, იმიტომ რომ ნახეთ, მე როგორ მაგარი ვარ, მე თვითონ შემიძლია რომ აერჩიო და მომცის ამის უფლება. ძალიან ფაქიზად არის ხოლმე საჭირო აი ესეთი თითქოს წვირმანი დეტალების გათვალისწინება, მიუხედავად იმისა, რომ მშობელს ცალსახად ყოველთვის უნდა, რომ შვილი უკეთესად იყოს და შვილისთვის უკეთესი აკეთოს. თუ ეს შეეხება უკვე აქტიურ ძალადობას, რომელიც დესტრუქციული ფორმით ვლინდება, ფიზიკური იქნება ეს თუ სხვა სახის ძალადობა, ბავშვზე ბუნებრივია ეს ძალიან ნეგატიურად აისახება. ერთი ის, რომ ბავშვი ყოველთვის ფიქრობს, რომ ის არის დამნაშავე ყველაფერში, რაც მის ოჯახში ხდება, ის რომ არ იყოს, ეს არ მოხდება. დიახაი, ამასთან დაკავშირებით მქონდა სწორედ შეკითხვა, საიდან მოდის ბავშვში ეს, როდესაც ის ან თვითგვემას იწყებს ამ შემთხვევაში, ანუ ამბობს, რომ თვითონ არის დამნაშავე და მაპროვოცირებელი ძალადობისა, ან უბრალოდ ფიქრობს, რომ ძალადობის ფაქტი მას ეჩვენება და სინამდვილეში ყველაფერი ისე არ არის, როგორც ხდება. აი ამაზეც რომ ვისაუბროთ. აი ეს რომ ეჩვენება, თუ აჯერებენ რომ ეჩვენება, ეს ფსიქოლოგიური ძალადობის გაზლაინდინგი ესე ძალადობის ფორმას, როდესაც გვარწმუნებენ, რომ არა, ეს ისე არ არის, შენ მოგეჩვენა და რაღაცას იგონებ. ბავშვთან კიდევ უფრო ფაქიზია ეს თემითხოვნები ხოლმე და აქ ბევრად უფრო მეტი ფიქრი ვჭირდება მშობლებს, რომ არ გაუშვეს განცდა საკუთარი
აზროვნების და დამოკიდებულებების არაადეკვატურობაში ბავშვს. თუ ეს ბავშვობიდანვე ჩამოყალიბდა, რომ რასაც მე ვფიქრობ ყველაფერი მცდარია, რასაც მე ვაკეთებ ყველაფერი მცდარია, შეიძლება მეჩვენებოდეს, ეს შესაძლოა გამოიწვიოს კიდევაც ამან გარკვეული ფსიქიკური პრობლემები. თვითონ ბავშვობის პერიოდშიც და შემდგომ ზრდასრულობის ასაკშიც. ბავშვისთვის შესაძლოა მატრამირებელი იყოს ოჯახში მიმდინარე პროცესები იმდენად, რომ ძალიან გაუჭირდეს ამისი აღქმა, ძალიან გაუჭირდეს ამისი ადგილზე დალაგება. ის, რომ თვითონ არის დამნაშავე, სხვანაირად არ იცის, აბა რა უნდა ხდებოდეს, ისინი ხო მშობლები ხო მისთვის არიან ყველაზე მნიშვნელოვანი, მისთვის გაუგებარია, რატო შეიძლება ჩხუბობდეს დედა და მამა ერთმანეთთან. და აი ეს რაღაცნაირად არაცნობიერად და საკუთარ თავთან თავზე იარლიკის მიწებება, რომ დიახ, მისი ბრალია, რომ ეს ხდება ოჯახში და ის ვერ აგვარებს, ვერ არ იგებს მშობლებს. არის ხოლმე მცდელობაც, რომ ცალ-ცალკე მშობელთან ცდილობს ბავშვი მეურის შერიგებას. და როდესაც ეს ვერ ხდება, ანუ მე არ მეყო ძალა და ამიტომ ვერ შევარიგე ჩემი მშობლები. ძალიან ფაქიზი არის ბავშვის ჯერ კიდევ მომწიფებელი ფსიქიკა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროცესია მისთვის გაუგებარი, ბევრი პროცესია ისეთი, რომელიც შესაძლოა ზრდასრულ ადამიანს გაუჭირდეს ამისი აღქმა, გააზრება, გადახარშვა, მონელება და შემდეგ შედეგის დანახვა. და ბავშვთან მით უფრო რთულია ხოლმე ეს პროცესები, ამიტომ პირველ რიგში, როდესაც რაიმე არასასიამოვნო ხდება ოჯახში, ალბათ რაციონალურია, რომ ფიქრი დავეწყოთ იმაზე, ბავშვზე რამდენად ნეგატიურად დაისახება მიმდინარე პროცესები ოჯახში და შემდეგ უკვე მოგვარების გზები ვეძებ. დიახ, და კორონავირუსი, ეს არის სისტემა, რომელიც არამხოლოდ ბავშვებზე, ზრდასრულებზეც აისახა, თვითონ ჩვენგანის ოჯახში შეეხო, ჩვენ აღმოჩნდით თვითიზოლაციაში, თვითიზოლაციაში აღმოჩნდნენ მოძალადეები მსხვერპლებთან ერთად სახლებში. როგორ იყენებს აი ამ გარემოს, რაც დავუშვათ თვითიზოლაციამ შექმნა მოძალადე მსხვერპლის წინააღმდეგ, აი ამაზეც რომ ვისაუბროთ, თუ არსებობს უკვე აი რაღაცა კონკრეტული кейსი ან სტატისტიკა ამასთან დაკავშირებით? ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც იზოლაციაში ექცევა ადამიანი, აქტიურდება შესაძლოა უფრო მეტად ძალადობრივი იმპულსი. ვერ გეტყვით სტატისტიკა, ამ ეტაპზე მე არ ვარ კომპეტენტური და სტატისტიკას ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ის, რომ სენსორულ შიმშილს იწვევს იზოლაცია, ის, რომ ნახეთ, ადამიანებმა დაკარგეს სამსახური, ადამიანებმა ძალიან ბევრ რამეში შეზღუდვა მოუხდათ, რასაც ყოველდღე რუტინაში აკეთებდნენ და შემდეგ ამ რუტინიდან განსვლა მოუწიათ. როდესაც არის ხოლმე გარკვეული პრობლემა, გჭირდება გამზიარებელი, იქნება ეს ოჯახის წევრი თუ ახლობელი მეგობარი და აი ამ კონტაქტს ვერ ვამყარებთ. ერთია, როდესაც ეკრანს მიღმა საუბრობ ადამიანთან და მეორეა, როდესაც ცოცხალი კონტაქტია, ცოცხალი შეხება, თუნდაც ის სხეულებრივი შეხმებები ჭირდება ადამიანს, ჩახუტება ჭირდება, განხნევება ჭირდება და მოძალადე ამ შემთხვევაში შესაძლოა გააქტიურდეს, უნებრივია და მსხვერპლიც უფრო დათრგუნული გახდეს, უფრო მეტად დეპრესიული რეაქციები წარმოვიდეს, გაიზარდოს შფოთვა და ეს ართულებს გარკვეულწილად ურთიერთობას, თუმცა მეუბნებიან, რომ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრება უნდა ვისწავლოთ და რაღაცნაირად ფსიქოლოგიაში მიდგომა ასეთია, როდესაც ვერ იცვლება პრობლემა, უნდა შევცვალოთ დამოკიდებულება პრობლემის მიმართ. ამიტომ ადამიანებმა რაღაცნაირად ისწავლეს თითქოს, როგორ გაუმკლავდნენ იმ სტრესულ მდგომარეობას, რომელშიც აღმოჩნდნენ და ისწავლეს ამ პრობლემასთან ერთად ცხოვრება. რაც თქვენი კითხეთ, მაგა რამდენად შეიძლება რომ გააქტიურდეს ვთქვათ მოძალადე, შესაძლოა გააქტიურდეს, მაგრამ ცნობიერება იმდენად გაზრდილია, რომ მსხვერპლს უკვე შეუძლია ითხოვოს დახმარება, მსხვერპლს უკვე შეუძლია მოიწიოს სერვისები და ამაში ხელს
არ უშლის შესაძლოა ის პრობლემა, რომელშიც აღმოჩნდა. ან შესაძლოა უშლის, მაგრამ ამაზე უნდა მომავლა ისაუბროს მაინც. ეს არის დაძლევის ერთგვარი გზა და პრობლემიდან გამოსვლის გზა. დიახ, ქალბატონო ელზა, ისევ თვითიზოლაციის და კორონავირუსის თემას განვაგრძობ. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ის ადამიანები, ვინც ვართ მშობლები, შეიძლება ჩვენთვის სრულიად გაუაზრებლად ვიქცეთ მოძალადეებად. იგივე თქვენ აღნიშნეთ, რომ შეიძლება იყოს ზედმეტი სიყვარულის გამოვლინება, ზრუნვა, დავუშვათ ჩვენი აზრების ბავშვებზე, თავისზე მოხვევა და ასე შემდეგ. რამდენად შესაძლებელია, რომ აი სწორედ ამ პირობებში, როდესაც ვართ თვითიზოლაციაში, გვიწევს სახლში ყოფნა უფრო მეტი დროის ერთად გატარება, რამდენად შესაძლებელია, რომ მშობელმა ეს აკონტროლოს და როგორ უნდა მოხდეს რეალურად ამის კონტროლი? უნდა მოხდეს ამის კონტროლი საკუთარ თავთან მუდმივი დიალოგით, იმიტომ რომ ბავშვი არის ისეთი, როგორიც არის. მშობელს უფრო მეტი გამოცდილება აქვს იმისთვის, რომ ბავშვთან ურთიერთობა ააწყოს. თუ თავიდანვე ეს ემოციური კავშირი, კონსტრუქციული კომუნიკაცია არ ისწავლა, არ ვასწავლებ ბავშვს ჩვენთან ურთიერთობაში, ბუნებრივია ეს შემდგომ მისი ქცევის მოდელი შეიძლება გახდეს და მხოლოდ დესტრუქციული გზით მოგვარება ისწავლოს პრობლემის. ამიტომ მშობლებმა ალბათ უფრო მეტი, მშობლებს უფრო მეტი მუშაობა მოუწევთ საკუთარ თავთან იმისათვის, რომ ფოთო არ გადა ბავშვს. ნათით ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ კორონავირუსის გამო დაიღუპა ამდენი ადამიანი, მაგრამ გვაუწყდება იქ ვთქვათ, რომ ამდენი ადამიანი გადარჩა და ბავშვს რაღაცნაირად უშლება ფოთვა სიკვდილშიში, ისედაც ნებისმიერ ადამიანში შეიძლება იყოს ზოგან მომატებული, ზოგან ნაკლებად, მაგრამ ბავშვს უჩდება განცდა, რომ ის საფრთხეშია. უსაფრთხოების მოთხოვნილება ერთ-ერთი ბაზისური მოთხოვნილებაა და როდესაც ბავშვი თავს საფრთხეში გრძნობს, ის შეიძლება გახდეს აგრესიული, მისი ქცევა შეიცვალოს და მშობელი ვერ მიხვდეს ეს რა მოხდება. ამიტომ ჩვენი ფოთვა შევეცადოთ, რომ არ გადავდეთ ბავშვებს. ჩვენი აზრი ბუნებრივია, უნდა გაუზიაროთ, მაგრამ თავს მოხმული არ უნდა იყოს. ნახეთ, ფსიქოლოგიური ძალადობის ნეონელა იდენტიფიცირება ხდება თქო თანამედროვე ახალი სახეების და ფსიქოლოგიური ძალადობა შეიძლება ჩაითვალოს თემასთან კავშირში, შეიძლება არ არის, მაგრამ ეიჯიზმი, რომელიც დისკრიმინაცია ასაკის გამო, ლუკიზმი, რომელიც დისკრიმინაცია შეხედულების გამო, ანუ გარეგნობის გამო, ვიქტიმ ბლეიმინგი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მსხვერპლს ადანაშაულებენ იმაში, რაც თვითონ შეამთხვა, ანუ უბედური შემთხვევის გამო თუ რაიმე დანაშაულის გამო ადანაშაულებენ მსხვერპლს იმაში, რაც შეემთხვა. თუ ამ თემებზე ძალიან ხშირად ვისაუბრებთ და ძალიან ნეგატიური ფორმით მივაწვდით ბავშვებს, ეს უბრალოდ ის სახეები ჩამოთვალა, რომელიც ძნელად ამოსაცნობია, რომ ძალადობის ფორმებია, ხო? თითქოს ბავშვს არ ესმის ხოლმე, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, თავისთვის თამაშობს კუთხეში, მაგრამ ყველაფერს იმახსოვრებს და შესაძლოა მერე დაგიზოს ის შეკითხვა, რომელმაც თქვენ გაგაკვირვოთ შეიძლება. ზოგადად ნეგატიური ამბების ერთმანეთისთვის გაზიარებას დასრულები, როდესაც ამას აკეთებენ, ბავშვის თანდასწრებით არ არის ხოლმე რეკომენდებული, იმიტომ რომ ბავშვი თავისთვის რაღაცა ფიქრობს, მერე თავისი დამოკიდებულებები უჩნდება და შეიძლება თქვენ არ გაგიზიაროთ და არ დაგისვათ ის შეკითხვა, რომელიც გაუჩნდა, მაგრამ უფრო ღრმად მიდის ეს პასუხგაუცემელი შეკითხვა და მერე ეს ქცევაშია, ის ახება აუცილებლად. დაი ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ვურჩიოთ მსხვერპლს, როგორ უნდა დააღწიოს თავი ეგრეთ წოდებულ ბოროტ მოჯადოებულ წრეს მოძალადისგან, თავი როგორ უნდა დაიცვას? თავი უნდა დაიცვას საკუთარი თავის გაზრდით პირველ რიგში, ის რომ დახმარება უნდა იყოს აუცილებლად, ის რომ პიროვნული ზღვარი გააოს მოძალადესთან, ფსიქოლოგიურ ზღვარს, რასაც ვეძახით, არამხოლოდ მეუღლეებსა და პარტნიორებს შორის უნდა მოიაზრებოდეს ძალადობა, შეიძლება ძალადობრივი ქცევა განხორციელდეს ნებისმიერ მეგობრებს შორის, კოლეგებს შორის, მეზობლებს შორის, ნებისმიერ სოციუმში შეიძლება ეს ქცევები აღმოვაჩინოთ და
შებრძოლება, რამდენად შებრძოლება გულისხმობს აი ამ პიროვნული სფეროს გაძლიერებას. ანუ როდესაც პრობლემისგან დისტანცირება ხდება, ამდენად აღარ ხდება იმ ნეგატიური ემოციების გამოწვევა, რომელიც შეიძლება მოძალადემ ძალიან კარგად გამოუვლის მოძალადეს, გაუჩინოს სირცხვილის დანაშაულის განცდა, წარმოვიდეს ყველა ის ნეგატიური ემოციების იმედგაცრუება, სასოწარკვეთა წუხილისევდა და ამან ყველაფერმა გამოიწვიოს რაღაცნაირი ჩაკეტილობისკენ ტენდენცია. ამიტომ პირველ რიგში რაც არის დახმარების გზა, იფიქროს იმაზე, რომ უნდა დაიცვას თავი დისტანცირებით, უნდა ემოციური დისტანცირებით, შესაძლოა ფიზიკურად ვერ მოახერხოს მოძალადისგან დისტანცირება, თუმცა ემოციურად შესაძლებელია ამას გააკეთოს. თუმცა ამას საკუთარ თავზე მუშაობა ჭირდება, ამას ჭირდება კომფორტის ზონიდან გამოსვლა და ახალი ქცევის დასწავლა, ასე ვთქვათ. ამიტომ განმუდმებული მუშაობა საკუთარ თავზე იძლევა შედეგებს, იძლევა ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას და ალბათ უნდა ვისურვოთ ყველამას. უღრმესი მადლობა, ქალბატონო ელზა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის, დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ, ნახვამდის.